არ არის საკითხი, რომელიც ერთი სიფტრიდან შეიძლება მარტო განიხილოს. ამას ძალიან ბევრი თანამდები მოვლენა აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა ამგვარი რისკი იყოს გათვალისწინებული და დარწმუნებული რომ ასეც იქნება, იმიტომ რომ პრინციპში ვიკითხეთ ეს არ არის საექსპერტო მომენტი, ეს სახელმწიფოებრივი და პოლიტიკური თემა, ამდენად ამგვარი რისკების გათვალისწინება, ყველა პროცესს ახლავს თავის რისკი, მოდით ასე ვთქვათ. მაგრამ ამ რისკების გათვალისწინება თავიდან არიდება, არის სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი და ძალიან კარგია, რომ ეს მომენტი დაიძრა, ანუ არა ვთქვათ უცეთ და მოუფიქრებლად გამოვიდა ეს მომენტი საზოგადოების ჩართულობის გარეშე, არამედ დღესაც კი აი ამ პოლიტიკური აქტივობების პროცესში და პოლიტიკური აქტივობის კულმინაციის მომენტში. აი, ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში ფაქტია ის, რომ საზოგადოების დიდი ნაწილისთვის ეს მომენტი არ გახდა თლად ნათელი, არ იყო, ასე ვთქვათ, კომუნიკაციის ფორმა, ის ფორმა, რომელიც ამ საკითხების მიღებას ისე ფორსირებულად შეუწყობდა ხელს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეაგირება მოხდა ადეკვატური, ანუ არა ისე, რომ ვიღაცამ გადაწყვიტა და ეს მომენტი თქვა გავიდა ისე, რომ საზოგადოების ხმა არ იქნა მიღებული, არამედ დაბრუნდა საკონსულტაციო სივრცეში, დაბრუნდა იმ სივრცეში, რომ ყველა ნიუანსი იყოს სრულყოფილად განხილული, შესწავლილი და სწორედ ამის მერე იყოს გადაწყვეტილება მიღებული.